of the country is steadfast. U.S.-led efforts are underway to find a negotiated, peaceful solution to the war in Afghanistan. ჩვენ კიდევ ერთხელ გამოვხატავთ ჩვენს მზადყოფნას, გავაგრძელოთ ჩვენი მონაწილეობა მსოფლიოში გლობალური უსაფრთხოების უზრუნველყოფისთვის. ასევე ჩვენ პრინციპულად მხარს უჭერთ ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორის ლიდერობით დაწყებულ პროცესს, რომელიც სამშვიდობო დიალოგს უკავშირდება და ავღანეთში ყველა სუბიექტის ჩართულობით გრძელვადიან პერსპექტივაში მშვიდობის უზრუნველყოფას ემსახურება და ვთვლით, რომ სამხედრო კომპონენტთან ერთად ამ დიალოგს აქვს კრიტიკული მნიშვნელობა გრძელვადიან პერსპექტივაში, ასევე ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებასთან ერთად რეგიონში მშვიდობის უზრუნველყოფისთვის.